საარჩევნო შეხვედრები გრძელდება ონის რაიონის სოფელ ღარში. დღეს ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა პირველი წინსაარჩევნო შეხვედრა გამართა. ჯაფარიძემ მოსახლეობასთან ონის რაიონში შექმნილ ვითარებაზე ისაუბრა და კოალიციის გეგმა წარადგინა. ღარელებმა კი საკუთარ პრობლემებზე გაამახვილეს ყურადღება. სოფელში ყველაზე დიდი პრობლემა გზისა და სასმელი წყლის არარსებობა. ჩვენი თვალისიდან ერთ ზოგი იმას ზოგი ამას. ოღლა ჩვენ სირცხვილიც არ იმის თქმა რომ რაჭაში სოფელ ღარში რომ დასალევი წყალი არის. თორე ეს გიემაც აღნის, არ წყალი გვაქვს, არც გზა გვაქვს. იყო მოსული წითელი ჯვარი უნდა გეკეთებიოს წყალი. ისინი გაყარეს აქიდან. გაყარეს აქიდან და თავჩით უწყლოთ. თვითონ კი არ გააკეთეს ესეთი რამე. მოლოდინი უკვე ძალიან დიდი გვაქვს, შთაბეჭდილებები ძალიან დიდი. თამას იგივე გეჯაფარიძეს აქვს რაჭაში, ყველა კარგად იცნობს, ყველამ კარგად იცის, როგორი ქართველია, როგორი პატრიოტია. მის ვაჟკაცობაში მე მგონი ეჭვი არავის არ ეპარება. ყველას დიდი იმედი გვაქვს და მე ჯერა ამ ადამიანის და დარწმუნებული ვარ ყველას ჯერა. დღეს ვიწყებ რაჭაში საარჩევნო კამპანიას და იმედი მაქვს რომ რაჭველები თავისი სიდარბაზისლი, თავისი ღირსები, თავისი კაცობრიობა, თავისი გონიერები რომ გამოირჩევიან, აქ ქვების როლა ნამდვილად არ იქნება და არ იქნება ლანძღვაგინება და მუშტების ტრიალი, მაგრამ ის შიში რომ ვიღაცა სამსახური არ დაგარგოს და ის შიში რომ ვიღაცა წნეხის ქვეშ არის მოყოლილი, ეს აქაც იგრძნობა რა თქმა უნდა და იგრძნობა ძალიან აშკარად.